მოგესალმებით, ეთერშია კურიერი 12 საათზე, მე ვარ ავთოგვასალია. ამერიკული სანქციები და შეფასებები თბილისში. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ბიძინა ივანიშვილს სანქციები დაუწესა. გადაწყვეტილება სახაზინო დეპარტამენტის უცხოური აქტივების კონტროლის ოფისმა გამოაქვეყნა, რასაც მალევე მოხდა სახელმწიფო მდივნის ენტონი ბლინკენის განმარტება. ამერიკის სახელმწიფო მდივანი თავის განცხადებაში ამბობს, რომ მკაცრად გმობს ქართული ოცნების ქმედებას ივანიშვილის ლიდერობის ქვეშ და აცხადებს, რომ შეერთებული შტატები შემართულია მოითხოვოს მათი პასუხისმგებლობის დაყენება, ვინც საქართველოში დემოკრატიასა და ადამიანის უფლებებს უცხრის ძირს. ამერიკული სანქციები პოლიტიკური განხილვის მთავარი თემაა თბილისში. ოპოზიცია შტატების გადაწყვეტილებით კმაყოფილია. ქართულ ოცნებაში კი სანქციების დაწესებას შანტაჟის ინსტრუმენტად აფასებენ. ლელა ჯავახიშვილმა მოისმინა განცხადებები. ლელა, რა შეფასებები კეთდება ბიძინა ივანიშვილის დასანქცირებასთან დაკავშირებით? დასანქცირებულია ეროვნული ინტერესების დაცვისთვის, ასეთია ხელისუფლების პოზიცია. ამერიკის სახაზინო დეპარტამენტის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით პირველი განცხადება სწორედ პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ სანქციები რეალურად არის ჯილდო ბიძინა ივანიშვილისთვის, რომელიც მისივე განცხადებით აქამდეც არაფორმალურად სანქცირებული იყო. პრემიერი ამბობს, რომ ამით არაფერი იცვლება, გარდა იმისა, რომ გარკვეულ ძალებს მისივე თქმით ხელიდან ეცვლებათ შანტაჟის ინსტრუმენტი. ირაკლი კობახიძემ ამ საკითხზე საკმაოდ ვრცელი კომენტარი გააკეთა და ისაუბრა იმაზეც, თუ რა გამოწვევები იდგა გადაწყვეტილების წინაპირობად. ბიძინა ივანიშვილი აქამდეც იყო დე-ფაქტო სანქციების ქვეშ და მას აშანტაჟებდნენ მთელი 3 წლის განმავლობაში თითქმის. სინამდვილეში არაფერი შეცვლილა, ხო? დე-ფაქტო სანქციები ისედაც მოქმედებდა და ეს დე-ფაქტო სანქციები, არაფორმალური სანქციები მოქმედებდა ერთ-ერთი რამის გამო. ამ ადამიანმა არ დათმო ამ ქვეყნის ეროვნული ინტერესები. თქვენ იცით რა იყო ჩვენი ქვეყნის გამოწვევები 2022 წელს, რა სიტყავდნენ გუნდისგან, რა სიტყავდნენ კონკრეტულად პირველ რიგში ბატონი ბიძინა ივანიშვილისგან და სწორედ იმის გამო, რომ ის არ დაუპირისპირდა ჩვენი ქვეყნის ძირეულ ინტერესებს, საკმაოდ ინტერესებს, ამის გამო ჯერ ამოქმედეს დე-ფაქტო სანქციები და ახლა უკვე საბოლოო ჯამში მიიღეს ისეთი გადაწყვეტილება, რასაც არ აქვს არავითარი არსებითი დატვირთვა პირიქით. ამ გადაწყვეტილებით საბოლოო ჯამში გამოიცალეს მათ ხელიდან შანტაჟის ინსტრუმენტი. ეს არის ის, რასაც აკეთებდა 3 წლის განმავლობაში ის ძალა, რასაც ჩვენ უწოდებთ გლობალურ ომის პარტიას. მე მაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ ყველაფერი სხვა მიმართულებით შეიცვლება. თუმცა ასეც და ისეც რეალურად არაფერი შეცვლა. მე მქონდა საუბარი ახლახანს ბატონ ბიძინა ივანიშვილთან და მისი პოზიციაც არის ზუსტად იგივე. არაფერი განსაკუთრებული 3 წელი იმის გამო, რომ ბიძინა ივანიშვილი ემსახურებოდა ამ ქვეყნის ინტერესებს, ის იყო დე-ფაქტო სანქციების ქვეშ, ახლა უკვე ამოქმედეს ეს ფორმალური სანქცია, არაფერი განსაკუთრებული, ეს არის რეალურად ჯილდო ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების დაცვისთვის. ჩვენთვის ერთადერთი რაც არის საინტერესო, ეს არის ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესები. ასე მოქმედებდით ჩვენ 3 წლის განმავლობაში და სწორედ ამის დამსახურება ის, რომ საქართველო დღეს არ არის იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც არის უკრაინა. თქვენ იცით, რომ უკრაინაში ორჯერ შეცვალეს გარედან ხელისუფლება და იმ ძალებს, რომლებმაც ეს გააკეთეს, არ აუღიათ პასუხისმგებლობა უკრაინის ბედზე. და პირიქით, თქვენ ხედავთ, რომ ამ წლების განმავლობაში, ბოლო 3 წლის განმავლობაში და უფრო მეტიც 10 წლის განმავლობაში 2013 წლიდან მოყოლებული უკრაინა განადგურებისთვის გაწირეს. ეს არის რეალური მოცემულობა. საქართველომ თავი გადაირჩინა. ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. 2025 წელი ჩვენი ქვეყნისთვის იქნება ძალიან წარმატებული. ოპოზიცია სანქციების გაფართოებას ელოდება, ამბობენ, რომ ამ მიმართულებით მუშაობას თავადაც განაგრძობენ. ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, რომ ამერიკის ეს გადაწყვეტილება არის საპროტესტო აქციების, პოლიტიკური პარტიების და არასამთავრობო ორგანიზაციების ერთობლივი ძალისხმევის დამსახურებაც და მიაჩნიათ, რომ ეს გადაწყვეტილება მნიშვნელოვნად დაეხმარება ახალი არჩევნების დანიშვნის მიზანს. მადლობა მინდა უთხრა საქართველოს თითოეულ მოქალაქეს და ასევე მადლობა მინდა უთხრა სამოქალაქო სექტორს, ჩვენმა ერთობლივმა დაუღალავმა შრომამ, როგორც იქნა გამოიღო მიზანი, რომელიც არის უდიდესი წნეხი ივანიშვილზე. მნიშვნელოვანია გავაგრძელოთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან მუშაობა მისი ოჯახის წევრების სანქცირების მიზნით, იმისთვის, რომ ივანიშვილმა არ შეძლოს ამერიკული სანქციებისთვის თავის არიდება და დარწმუნებული ვარ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები გააგრძელებს მუშაობას ამ სანქციების გაფართოებაზე.
სერიოზული რისკის ქვეშ არის მისი ყველა აქტივი, რომელიც მის სახელზეა. ერთადერთი რაც არის, იქ არის ის, რომ გარკვეული გამონაკლისები აქვს დაშვებული კონკრეტულად ივანიშვილისთვის. მე რამდენადაც წავიკითხე და გავიგე, ჯერჯერობით არ ეხებიან მის გარკვეულ კომპანიებს და არ ეხებიან მის ოჯახის წევრებს. ნებისმიერ შემთხვევაში ეს სანქციები გაგრძელდება, მათ შორის ჩვენს გვაქვს ინფორმაცია, სხვა ქვეყნები ამ სანქციების სხვადასხვა ვერსიებს განიხილავენ. სახელმწიფო გუნდში კი იმედოვნებენ, რომ ურთიერთობები და დამოკიდებულებები ამერიკის ახალი ადმინისტრაციის პირობებში შეიცვლება. მმართველი პარტია ბიძინა ივანიშვილისთვის დაწესებულ სანქციებს მხოლოდ შანტაჟად აფასებს. ჩვენ ხედავთ მუდმივ შანტაჟს, ხან კანდიდატის სტატუსით, ხან მოლაპარაკება გახსნა არ გახსნის სტატუსით, ხან სანქციებით. წარმოუდგენელია ეს და მოთხოვნა რა არის, რომ დაითმოს ქვეყნის ინტერესები, ქვეყანა შეუერთდეს სანქციებს, ქვეყანაში გაიხსნას მეორე ფრონტი. წარმოუდგენელია იმ მოთხოვნების შესრულება, რასაც ჯერ კიდევ კაბინეტებში პირდაპირ მოგვიწოდებდნენ მუქარებით, შანტაჟით, უკვე ყველა ზღვარსდება პირდაპირ მოწოდებები. ბიძინა ივანიშვილს რაც შეეხება ეს ადამიანი საქართველოში მოღვაწეობის დროს მთლიანად დაკავებული იყო კეთილი საქმეებით, ქველმოქმედებით, უამრავი პროექტი, უამრავი საქველმოქმედო ღონისძიება აქვს გაკეთებული, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი მისი მხრიდან გადადგმული ნაბიჯი ეს იყო 2012 წელს, როდესაც ის პოლიტიკაში შემოვიდა და მოიპოვა გამარჯვება. ეს ადამიანი ემსახურება ქვეყანას, ემსახურება ქართველ ხალხს და რა თქმა უნდა ეს დამოკიდებულება გაგრძელდება მომავალში. ჩვენ გვინდა მეგობრობა, გვინდა თანამშრომლობა, პარტნიორობა, მაგრამ ამ ტიპის დამოკიდებულება კატეგორიულად მიუღებელია. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ახალი ადმინისტრაციის ფარგლებში მთლიანად გადაიტვირთება ურთიერთობა და ყველაფერი დაალაგდება. ბიძინა ივანიშვილისთვის ფინანსური სანქციების დაწესების შესახებ განცხადება გუშინ ამერიკის სახაზინო დეპარტამენტის უცხოური აქტივების კონტროლის ოფისმა გაავრცელა. მადლობა, ეს ლელა ჯავახიშვილი იყო. ვოლოდიმირ ზელენსკი ბაიდენის ადმინისტრაციას ბიძინა ივანიშვილის დასანქცირებისთვის მადლობას უხდის. უკრაინის პრეზიდენტი ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც ოცნების საპატიო თავმჯდომარის დასანქცირებას გამოეხმაურა. მადლობელი ვარ შეერთებული შტატების ქართველი ხალხისა და მთელი ჩვენი რეგიონის მხარდასაჭერად მისი ძლიერი ნაბიჯისთვის, ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ დაწესებული სანქციებისთვის. წერს უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი სოციალურ ქსელში. ჩვენ მოუწოდებთ ყველა ევროპელ პარტნიორს მსოფლიოში, ვინც აფასებს ხალხთან ნორმალურ ცხოვრებას და თავისუფლებას გამოიყენონ სწორედ ასეთი სანქციები ივანიშვილის წინააღმდეგ. აღნიშნულია ზელენსკის გვერდზე ქართულ ენაზე გამოქვეყნებულ პოსტში. ერთი დღე ინაუგურაციამდე 29 დეკემბერს 11 საათზე არჩეული პრეზიდენტი ფიცს კოლეგიის წევრების და სხვა სტუმრების თანდასწრებით დადებს. პარლამენტში ზვიად გამსახურდია სახელობის სხდომათა დარბაზში, იქ სადაც ქვეყნის მთავარსარდლის ინაუგურაცია ისტორიაში პირველად ტარდება, სამზადისის ბოლო დეტალებს აზუსტებენ. ბოლო დღე აქვს 29 დეკემბერს ათონელის რეზიდენციაში მოქმედ პრეზიდენტს. სალომე ზურაბიშვილი წინასწარ საკუთარ გეგმებზე არ საუბრობს, ამბობს მხოლოდ იმას, რომ მიხეილ ყაველაშვილს პრეზიდენტის პოსტზე ლეგიტიმაცია არ აქვს და საქმიანობას ამ თანამდებობაზე 29 დეკემბრის შემდეგ ისევ თავად განაგრძობს. ნანა გოგატაძეს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. ნალუკა, როგორია სამზადისი და რა განცხადებები კეთდება ინაუგურაციამდე ერთი დღით ადრე? საკანონმდებლო ორგანოს სხდომათა დარბაზში ახლა ბოლო სამზადისი მიმდინარეობს. დღეს გაიმართება გენერალური რეპეტიცია, ხვალ კი ზუსტად 11 საათზე დაიწყება ინაუგურაცია და დაახლოებით 1 საათის განმავლობაში გაგრძელდება. რაც შეეხება პოლიტიკურ შეფასებებს, დავიწყოთ მთავრობის მეთაურით ირაკლი კობახიძის განცხადებით, ხვალინდელ პროცედურას ხელს ვერაფერი შეუშლის, ხოლო მიხეილ ყაველაშვილი არის ღირსეული კანდიდატი და მის უფლებამოსილებასაც ღირსეულად შეასრულებს. 6 წლის წინაც მაშინდელი რადიკალური ოპოზიცია და იგივე ხალხია დღესაც აწყობდა აქციებს, თუმცა საბოლოო ჯამში ჩატარდა ჩვეულებრივად ინაუგურაცია. დღესაც მოხდება რა თქმა უნდა იგივე, ხო, ზე გაიმართება პრეზიდენტის ინაუგურაცია და რა თქმა უნდა შემდეგი 5 წლის განმავლობაში ძალიან ღირსეულად მიხეილ ყაველაშვილი შეასრულებს საპრეზიდენტო უფლებამოსილებას. რაც შეეხება ოპოზიციონერი ლიდერების განცხადებებს, შეიძლება ითქვას, რომ ხელისუფლების ოპონენტების პოზიცია ამ შემთხვევაში არ შეცვლილა, ისინი არ აღიარებენ მეექვსე პრეზიდენტს და იმედი აქვთ, რომ მათ პოზიციას მსოფლიო ლიდერებიც გაიზიარებენ. ჩვენ ვნახეთ არაერთი მსოფლიო ლიდერის განცხადება, რომ ქართული ოპოზიციის მსგავსად
ისინი აღიარებენ მხოლოდ საქართველოს მეხუთე პრეზიდენტის ლეგიტიმურობას და მასთან გააგრძელებენ ურთიერთობას როგორც ქვეყნის ლეგიტიმურ პრეზიდენტთან. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ მსოფლიო ლიდერების რიგებს ხვებიც ძალიან მალე შეუერთდებიან. არანაირი ინაუგურაცია ხვალ არ არის. ეხება ლეგიტიმაციას, ანუ ხვალ ამ რაღაც მასკარადს რო აწყობენ და ვითომ რაღაცა ინაუგურაციას რო ეძახიან და ვითომ რო პრეზიდენტი რო არჩიონ, მაგ ნაწილში არის რაღაცა ახალი რეალობა იქნება ხვალიდან. პატრიოტი და ღირსეული კანდიდატი ასე აფასებენ მმართველ გუნდში მიხეილ ყაველაშვილს და დარწმუნებული არიან ქართული ოცნების ლიდერები, რომ არჩეული პრეზიდენტი გადაწყვეტილებებს მიიღებს მხოლოდ და მხოლოდ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და მასზე გავლენას ვერ მოახდენს ვერც შიდა და ვერც გარე ძალები. 29 დეკემბერს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის, სიმბოლური დღე არის და ისტორიული დღე არის საქართველოს ისტორიაში, იმიტომ რომ პირველად ესე ვთქვათ საპარლამენტო მოწყობის ესე კლასიკური ცერემონია იმართება, იმიტომ რომ ყველამ კარგად ვნახეთ თუ როგორ არის არჩეული ბატონი ყაველაშვილი, ხო, რაც შეეხება მის პრეზიდენტობას დარწმუნებული იყოს საზოგადოება და დარწმუნებული იყოს ერი, რომ ის არის ქვეყნის პატრიოტი, ქვეყანაზე უზემოდ შეყვარებული ადამიანი. და მისი მმართველობის პერიოდში ერთში ვარ დარწმუნებული პირადად მე როგორც ირაკლი კირცხალე და ვარწმუნებ საზოგადოების უდიდეს ნაწილს და ესეც არის რომ ის თავის პრეზიდენტობის პერიოდში ყოველთვის იხელმძღვანელებს თავისი ქვეყნის საუკეთესო ინტერესებით. ბატონ ყაველაშვილს ხვდება ძალიან ძიმე მემკვიდრეობა, არა მხოლოდ სალომე ზურაბიშვილისგან, არამედ მისი წინამორბედებისგანაც. პრეზიდენტის ინსტიტუტი ზოგადად როგორი დისკრედიტირებული არის ამ ყოფილი პრეზიდენტების მიერ, ყველა კარგად ხედავთ, მაგრამ ბატონი ყაველაშვილი ამ ყველაფერს თავს გაართმევს და განსხვავებით წინა პრეზიდენტებისგან, იგი იხელმძღვანელებს მხოლოდ ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე და მას ვერანაირი გარეძალა და ვერანაირი გარე აქტორი ვერც დაარწმუნებს და მით უმეტეს ვერც აიძულებს, რომ ამე ისეთი ნაბიჯი გადადგას, რომელიც ეწინააღმდეგება საქართველოს ინტერესებს. მაშასე საკანონმდებლო ორგანოში ახლა ბოლო სამზადისი მიმდინარეობს, ხვალ კი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად სხდომათა დარბაზში სპეციალურად ამ დღისთვის დაბეჭდილ კონსტიტუციაზე ფიც დადებს არაპირდაპირი გზით არჩეული პრეზიდენტი. მადლობა, ეს ნანუკა გოგატაძე იყო. საბიუჯეტო დაფინანსებას და რამდენიმე მილიონი ლარის გადანაწილებას ბარიერ გადალახულ 4 ოპოზიციურ პარტიაში განხეთქილება მოხდა. კანონმდებლობის თანახმად 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შედეგების საფუძველზე სახელმწიფო დაფინანსების მიღების უფლება 7 პოლიტიკურმა გაერთიანებამ მოიპოვა. აქედან 4 ბარიერ გადალახული ოპოზიციური პარტია, საიდანაც 3 თანხა აიღო. ის, ვინც თანხის მიღებაზე უარი თქვა, არის კოალიცია ცვლილებებისთვის. პარტიებს შორის თანხის გადანაწილების გამო დაწყებულ დაპირისპირებაზე მეტად მმართველ გუნდში აქცენტს იმაზე აკეთებენ, რომ პოლიტიკური პარტიების გადაწყვეტილება არჩევნების ლეგიტიმურობის კიდევ ერთი დადასტურებაა. კომენტარი გააკეთა საქართველოს პრემიერმა. ოპოზიცია არის გაკოტრებული, ერთადერთი ვინც მათ ასულდგმულებს ეს არიან გარე პატრონები, თუმცა ესეც არის აბსოლუტურად სუსტი იარაღი. საბოლოო ჯამში ოპოზიციას უწევს, რა თქმა უნდა, პარლამენტის აღიარება, ჯერ ელომ აღიარა არჩევნების ლეგიტიმურობა, როდესაც მათ ისარგებლეს საკუთარი კვოტით საარჩევნო ადმინისტრაციაში და ახლა ერთადერთი პარტია, ოპოზიციური პარტია, რომელმაც უარი თქვა დაფინანსებაზე, იყო გვარამიას პარტია. ყველა დანარჩენმა აღიარა არჩევნების შედეგები. ეს ნიშნავს იმას, რომ ის შანტაჟი ზეწოლა მუქარა, რაც ხორციელდება საქართველოს წინააღმდეგ, ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ, საერთოდ არ მოქმედებს ოპოზიციას, უწევს ისეთი ნაბიჯების გადადგმა, რაც საბოლოო ჯამში განაპირობებს არჩევნების ლეგიტიმაციის საყოველთაო აღიარებას. სუსის ხელმძღვანელობით ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის უწყებათა შორის მუდმივ მოქმედი კომისიის მორიგის სხდომა გაიმართა. შეხვედრა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა გრიგორ ლილუაშვილმა გახსნა და მსოფლიოში რეგიონსა და ქვეყანაში არსებულ კონტრტერორისტულ ვითარებაზე ისაუბრა. ყურადღება გაამახვილა ამ მიმართულებით საქართველოს მიერ განხორციელებულ აქტივობებსა და საერთაშორისო პარტნიორებთან თანამშრომლობაზე. გრიგორ ლილუაშვილმა ხაზი გაუსვა საერთაშორისო პარტნიორების, მათ შორის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ბოლო ანგარიშებში საქართველოს კონტრტერორისტული შესაძლებლობების თაობაზე ასახულ პოზიტიურ შეფასებებს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა ისაუბრა ეკონომიკისა და მშვიდობის ინსტიტუტის მიერ 2024 წელს გამოქვეყნებული ყოველწლიური ანგარიშის შედეგებზე, რომლის მიხედვითაც საქართველო ტერორისტული გამოწვევების კონტექსტში უსაფრთხო ქვეყნის პოზიციას ინარჩუნებს. სხდომის ფარგლებში საშუალება მოგვესმინა საქართველოს წინაშე არსებული ტერორისტული საფრთხეების მოკლე ანალიზი
და სტრატეგიის სამოქმედო გეგმის 2024 წლის შესრულების ანგარიში. კომისიის თავმჯდომარე უწყების სახელით სურს მადლობა გადაუხადო ეროვნული კონტურისტული სტრატეგიის სამოქმედო გეგმის შესრულებაში მონაწილე უწყებებს და უსურვო შვიდობიანი გარემო და ბედნიერი ახალი წელი. განხილული იქნა რეგიონში მიმდინარე პროცესები, ასევე მსოფლიოში დღევანდელი არსებული ვითარება, ტერორიზმის მიმართულებით განხორციელებული ღონისძიებები, რომელსაც წარმატებით ახორციელებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. სწორედ ამ წარმატებული მუშაობის შედეგია ის, რომ საქართველოსდან არ ყოფილა რეკრუტირებული არც ერთი პირი, რომლებიც ჩართული არიან ქვეყნის გარეთ სხვადასხვა ტერორისტულ დანაყოფებში. საქართველოს ზედიზედ რამოდენიმე წელია ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან სახელდება ძალიან მტკიცე და ურყევ პარტნიორად ტერორიზმის ბრძოლის მიმართულებით. ახლა კი გავეცნოთ უცხოეთის სიახლეებს. ახლო აღმოსავლეთში ვითარება კვლავ უკიდურესად დაძაბულია. ისრაელის ძალებმა იერიში, ღაზაში, კამალ ადვანის საავადმყოფოზე მიიტანეს. არიან დაღუპულები და დაშავებულები. დაზიანებულია შენობის დიდი ნაწილი. ამ დრომდე უცნობია იმ პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომლებიც კლინიკაში მკურნალობდნენ. უკრაინაში კი ვითარება უცვლელია. ღამით შეტევა იყო მიკოლაევის ოლქზე, შედეგად ინფრასტრუქტურა დაზიანდა. პარალელურად კი რუსეთი აცხადებს, რომ უკრაინული თვითმფრინავის თავდასხმამ ბელგოროდის ოლქში დაზიანებებიდან გრევა გამოიწვია. რუსეთის საჰაერო თავდაცვის სისტემებმა ქვეყნის ტერიტორიაზე 56 დრონი ჩამოაგდო. ამ შესახებ ინფორმაციას რუსეთის თავდაცვის სამინისტრო ავრცელებს. უკრაინაში არსებულ ვითარებაზე წერს აგენტო ბლუმბერგი. სტატიაში აღნიშნულია, რომ უკრაინის ჯარებმა კურსკის ოლქში დაკავებული ტერიტორიის დაახლოებით ნახევარი დაკარგეს და დანარჩენი ნაწილი რამდენიმე თვეში შეიძლება დაკარგონ. Deutsche Welle კი წერს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინის დასახმარებლად მილიარდიან სამხედრო პაკეტს ამზადებს. დღეს ჩავატარეს ხდომა ფრონტის ხაზთან დაკავშირებით. ყველაზე რთული რეგიონებია დონეცკი, ზაპოროჟიე, ხერსონი და ხარკოვი. ბრძოლებში ჩრდილოეთ კორეის სამხედროები მონაწილეობენ. დღეს მივიღეთ ცნობები ჩრდილოეთ კორეიდან რამდენიმე ჯარისკაცზე. ჩვენმა მებრძოლებმა შეძლეს მათი ტყვედაყვანა. კორეელმა ერმა არ უნდა დაკარგოს თავისი ხალხი ევროპაში ბრძოლებში და ამაზე გავლენა შეიძლება იქონიონ კორეის მეზობლებმა, განსაკუთრებით ჩინეთმა. თუ ჩინეთი გულწრფელია თავის განცხადებებში, რომ ომი არ უნდა გამწვავდეს, მან უნდა მოახდინოს შესაბამისი ზეწოლა ფხენიანზე. სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრი რობერტ ფიცო უკრაინის ხელისუფლებას 2024 წლის შემდეგ რუსული გაზის ტრანზიტით გატარებაზე უარის გამო აკრიტიკებს და საფასუხო ზომების მიღების პირობას დებს. მისი თქმით, რუსული გაზის ტრანზიტის შეწყვეტა უკიდურესად ძვირიანი ჟესტია ევროკავშირისთვის. ფიცო აღნიშნავს, რომ სლოვაკეთი დაკარგავს არა მხოლოდ ტრანზიტიდან შემოსავალს, არამედ ბუნებრივ აირზე ფასების ზრდის წინაშეც აღმოჩნდება. ამერიკა აზერბაიჯანული თვითმფრინავის ჩამოვარდნაში რუსეთის სამხედრო საჰაერო ძალების დარტყმის კვალს არ გამორიცხავს, წერს BBC. შეერთებული შტატების ნაციონალური უსაფრთხოების საბჭოს სტრატეგიული კომუნიკაციების კოორდინატორმა ჯონ კირბიმ განაცხადა, რომ ამერიკას აქვს შესაბამისი სადაზვერვო ინფორმაცია. კირბიმ საკითხის დეტალურად განხილვისგან თავი შეიკავა და აღნიშნა, რომ გამოძიება გრძელდება. კითხვაზე, აქვს თუ არა ამერიკის მთავრობას სადაზვერვო ინფორმაცია, მან მოკლედ უპასუხა: დიახ. და დაუბრუნდეთ საქართველოში. ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ევროპის საწყლოსნო ფედერაციის პრეზიდენტ შეხვდა. საქართველო 2025 წელს საწყლოსნო ფედერაციის კონგრესს უმასპინძლებს, რომელშიც მსოფლიოს 52 ქვეყნის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტები და დელეგატები მიიღებენ მონაწილეობას. ირაკლი კობახიძემ და ანტონიო დასილვამ განიხილეს 2028 წელს საქართველოში წყალბურთის ევროპის ჩემპიონატის გამართვის შესაძლებლობები. მხარეებმა ამ მიმართულებით თანამშრომლობის მზადყოფნაც გამოთქვეს. საქართველოს 2028 წლისთვის ექნება თანამედროვე ტიპის საწყალოსნო კომპლექსი, რომელშიც როგორც წყალბურთში, ასევე სხვადასხვა საწყალოსნო მიმართულებით შესაძლებლობა იქნება, რომ მივიღოთ სოფიო და ევროპის დონის შეჯიბრებები. უპირველეს ყოვლისა მადლობა მინდა გადავუხადო საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი კობახიძეს. ამ პერიოდში ჩვენი მასპინძლობისთვის და საწყლოსნო სპორტის ევროპულ ინსტიტუტებთან მჭიდრო თანამშრომლობით საქართველოში სპორტის სამსახიობის მომავლის განხილვისთვის. დღევანდელი შეხვედრა ძალიან გულწრფელი და უშუალო იყო. ბევრ თემას შევეხეთ საუბრისას. მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანია მთავრობის მხრიდან საქართველოს საწყლოსნო სპორტის
სპორტის ფედერაციის მხარდაჭერა, რათა 2025 წელს საქართველოს უმასპინძლოს ჩვენს ყოველწლიურ კონგრესს და აქ ჩამოვიყვანოთ მსოფლიოს 52 ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი, დელეგატები და წარმომადგენლები. ასევე განვიხილეთ საქართველოში მასშტაბური ღონისძიებების ორგანიზების საკითხი. იმ ფაქტის გათვალისწინებით, რომ სამომავლოდ მეტი ობიექტი, შესაბამისი ინფრასტრუქტურა და ადგილები დაგჭირდება. არსებული ინფრასტრუქტურის პირობებში შეგვიძლია დავიწყოთ ფიქრი იმაზე, თუ როგორ შეიძლება ესეთი ღონისძიებების ორგანიზება საქართველოში, როგორიცაა წყალბურთის, ფიგურული ცურვის, დაივინგის და სხვა სახეობების საერთაშორისო ასპარეზობები. თოვა, ქარბუქი და შეზღუდული ხილვადობა. საქართველოში უამინდობა. ნიჩბისი დიდგორი დიდი თონეთის გზაზე ავტოტრანსპორტის მოძრაობა აკრძალულია. საავტომობილო გზების დეპარტამენტი მოსახლეობას აფრთხილებს. შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის ნიჩბისი დიდგორი დიდი თონეთის საავტომობილო გზაზე დროებით იზღუდება ყველა სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა. მეტეოროლოგიური პირობების გამო დაკეტილია თუშეთთან დამაკავშირებელი ერთადერთი საავტომობილო გზა. რთული გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე ეს გზა 6 თვით იკეტება. შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენი თუშეთში მუდმივად მცხოვრები მოქალაქეების ბარიდან მთაში და მთიდან ბარში გადაყვანას უფასოდ უზრუნველყოფს. კახეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებული და ახმეტის მუნიციპალიტეტის მერი თუშეთში იმყოფებოდნენ, მუდმივად მცხოვრებ მოსახლეობას საახალწლო ნობათები გადასცეს და დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცეს. თუშეთში მოზამთრე ოჯახებს ჩამოუტანეთ პირველადი მოხმარების ნივთები და საახალწლო ნობათები. მინდა თუშეთიდან კახეთის რეგიონს და სრულიად საქართველოს მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი. დიდი მადლობა ჩვენი ახმეტის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობას, რომ ყოველწლიურად ეს ახალი წლები იქნება თუ გაზაფხულობით აღდგომის დღეები არასოდეს როიტყვიან არ ტოვებენ მოულოცავად და ნობათის მოტანის გარეშე. რეგიონებში ახალი წლის ღონისძიებები გრძელდება. კონცერტი გუშინ კასპში გაიმართა. მთელი დღის განმავლობაში ქალაქის ცენტრში მოწყობილი იყო საშობაო სოფელი, სადაც გამოფენილი იყო ადგილობრივთა ნაწარმი. საღამოს კი გაიმართა კონცერტი. ძალიან კარგი განწყობა და ძალიან ბედნიერება, რომ ასეთი რაღაცა ხდება კასპში. ძალიან კარგი საღამო მეგობრებთან ერთად ძალიან ვერთოვი და რაც უფრო ვერჯერ იქნება ეს კასპში, ძალიან კარგი იქნება. საქართველოს გაუმარჯოს! ვიდობა და ხილი მოგცეთ. გლოცავთ ყველა სავსე გულით. ყველა სახლში შემოვიდეს საახალწლო სიხარული. გულოცავ ყველა კასპელს დამდეგ 2025 წლის დადგომას. შობა ახალ წელს და ვუსურვებთ ყველაფერს საუკეთესო, მართლაც რომ არაჩვეულებრივი განწყობაა და ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ, რომ აი ესეთი სიყვარული და ერთობას უფელს. საახალწლოდ კასპი როგორც ყოველთვის ლამაზად არის მორთული. დღევანდელი დღეისთვის მოწყობილია ნათლისხესთან საშობაო სოფელი. საახალწლო კონცერტი დღეს ლენტეხში გაიმართება. მთავრობის ადმინისტრაციამ ქალაქის ცენტრში ადგილობრივებისთვის სპეციალური გასართობი სივრცეები მოაწყო. დილიდან მიმდინარეობს გამოფენა გაყიდვა, პატარების განწყობაზე კი ანიმატორები ისრულებენ. რამოდენიმე წელია უკვე, რაც მთავრობის ადმინისტრაციის მხარდაჭერით უკვე ლენტეხში კეთდება საახალწლო კონცერტები. არც დღეს იქნება გამონაკლისი, ძალიან კარგ დღეს და საღამოს ველოდებით. იქნება ბავშვებისთვის გასართობი შოუ პროგრამები, ასევე ჩვენი ესტრადის მსახიობები და მომღერლები ძალიან კარგ პროგრამას გვპირდებიან. გეპატიჟებით ყველას. ფოთში თონელის ქუჩის რეაბილიტაცია დასრულდა. პროექტის ფარგლებში მოეწყო სანიაღვრე არხები, დაიგო ასფალტ-ბეტონის საფარი, მოეწყო ტროტუარები, დამონტაჟდა ახალი გარეგანათების სისტემა. დასრულებული სამუშაოები ფოთის, ხობისა და სენაკის დელეგატმა გიორგი ხახუვიამ, ასევე ქალაქის მერმა ბექა ვაჭარაძემ დაათვალიერეს. ფოთში დავასრულეთ კიდევ ერთი ქუჩის სრული რეაბილიტაცია, ეს არის ათონელის ქუჩა ცენტრალურ უბანში და ცენტრალური უბნის დიდი ნაწილის სანიაღვრე არხები სწორედ ამ ქუჩის გავლით მიედინება მთავარ სადგურამდე და სამწუხაროდ ხშირად იყო უხინალეთის დროს პრობლემა ამ ქუჩის დარბოვასთან დაკავშირებით. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ შეიცვალა აქ სრულად სანიაღვრე სისტემა, მოეწყო ახალი სანიაღვრე არხები, ასევე რა თქმა უნდა მოეწყო გზის სავალი ნაწილი, ტროტუარი, განახდა განათების ბოძები. რამოდენიმე ათეული წლებია, რაც ათონელის ქუჩა არის პარალიზებული, იმ კუთხით რომ დგება და სულ წყალი
იყო მოუწესრიგებელი და დღევანდელ დღეს დასრულდა ეს პრობლემა აღმოიფხვრა, მოხდა ქუჩის რეაბილიტაცია და გვაქვს ახალი წყალვანილობის სისტემა, ასფალტი, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, აი პრობლემას, რომელიც ჩვენ 10 წლების განმავლობაში ჰქონდა, მოხსნის. თბილსერვის ჯგუფის თანამშრომლებმა საქველმოქმედო ფონდის მომავლის გზის 44 ბენეფიციარს საახალწლო სურვილები აუსრულეს. ბავშვებსა და მოზარდებს საჩუქრები და საყოფაცხოვრებო ნივთები თბილსერვის ჯგუფის დირექტორთან ერთად გადასცეს. თბილსერვის ჯგუფი საქველმოქმედო ღონისძიებას ბოლო რამდენი წელი ატარებს. თბილისერის ჯგუფის თანამშრომლებმა საკუთარი ინიციატივით საახალწლო საჩუქრებისთვის საკუთარი ხარჯით გადაწყვიტეს 44 ბავშვისთვის მიეულოთ შობა ახალი წელი, გადაეცათ მათი წერილების მიხედვით ის სურვილები თუ რა ქონდათ შეკრებილი საჩუქრები და დღეს ამ ღონისძიების ფარგლებში მიულოცოთ ამ ბავშვებს, გადავეცით ყველას ინდივიდუალურად თუ რა სურვილით ქონდა მის შესაბამის საჩუქრები და უსურვეთ ძალიან ბევრი წარმატება. ყველა ბავშვს უსურვებთ რომ აუსრულდეს ყველა ის ნატრო, რომელიც შობა ახალი წელს აქვს ჩაფიქრებული, ასევე მადლობა მინდა გადავხადო ყველა თანამშრომელს, რომელიც ამ ხელა ენთუზიაზმით იყვნენ ჩართულები იმაში, რომ გაიხარებინათ პატარების გულები. რაც მქონდა საახალწლო დაწერილი სურვილი, რაც მინდოდა 100%-იანი ამისრულდა და ძალიან დიდი მადლობელი ვარ ზოგადად თქვენ თბილისერის ჯგუფის და ზოგადად ფონდისიც, რადგან აქ მოვხდით დღეს და ბევრი ბავშვის გული საახალწლოდ გახარდა. ქუთაისში 2024 წლის საუკეთესო სპორტსმენების საზეიმო მიღება გაიმართა. ღონისძიებაზე სხვადასხვა სახეობაში წლის საუკეთესო სპორტსმენები დასახელდნენ და დაჯილდოვდნენ. 2024 წლის საუკეთესო სპორტსმენის ტიტული მოიპოვა მსოფლიო ჩემპიონმა პარამკლავჭიდში ვახტანგ ახობაძემ. $1800 მედალოსანი ყავდა ქალაქს წელს, როგორც საერთაშორისო ტურნირებზე, ასევე საქართველოს ტურნირებში. შესაბამისმა კომისიამ იმსჯელა სათანადოდ და მიიღო გადაწყვეტილება, რომ წლის საუკეთესო სპორტსმენად დასახელებული იყო პარამკლავჭიდელი ვახტანგ ახობაძე. ასევე დაჯილდოვდნენ სხვადასხვა სახეობის წარმატებული სპორტსმენები. ტრადიციულად ქუთაისში მოხდა სპორტული წარმატებების შეჯამება, იცით რომ ქუთაისი ერთ-ერთი გამორჩეული სპორტული ქალაქია საქართველოში და წლევანდელი წელი გამორჩეული იყო არა მარტო ჩვენი ქალაქს, არამედ მთლიანად საქართველოსთვის. დღეს გაიმართა დასახელება საუკეთესო სპორტსმენების დამასახელეს საუკეთესო სპორტსმენად, რაც დიდი სასიხარულოა ჩემთვის და ვინც მიიღო მონაწილეობა მასში, ყველას მადლობას ვუხდით. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. კურიერი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება. დღის ყველა მნიშვნელოვან ამბავს კი გაეცნობით ვებგვერდზე rusthavi2.gt. დროებით.